Մոգեսալմե բիտ մեր արիվան է գոգածե դավուծղեպի պրոյեկց մաթեմատիկիս օնլայն օլիմպիադա, ռոմելից գանկութնիլիա մեխութ է մեկուսե կլասիս մոսցավլ է պիստույս։ Մոտի գադավույդը տղեման դելի գակվետիլիս Օրցալշի մխոլոդ զուրմուղթի սկեպի, խոլո օրցալշի մխոլոդ լալի սկեպի։ Թիտո է ուլ զարդախշաս գարիդան աձերիա թու ռամդենի կվա մասշի։ Սնոբի լիարոմ լալի սկեպի սայրթոր ավոդենուբա տխութմետիտ մետիա ալմ Հոմ իմիստույս, Հոմ ամ ռիցխեպի դան, ռոմելի մե որիս ճամի, ճոբնի դես, սխա որիս ճամս տխութմետիտ, այուցի լեբելիա, էս ռիցխեպի իխոս, ռովադա ծամետի, ռոմելթա ճամի արիս ոտստա էրթի, դա որիդա ոտխի ուտեպ շեվարջև դիտ, ճամի իկնեպոտ է ուծդա էրձեն նակլեպի, մեոր է սպխրիվ իկնեպոտ է եկս զեմետի, դա մատչորիս գանսխոյբա վեր իկնեպոտ է տխութմետի, իկնեպոտ է ուպրոն նակլեպի։ Պակտոբրիվատ, չյանուկ է զուրմուղթի սկեպի անլագեպուլի այամ որ խուտշի, անու մատի սայրթոր ավոդենուբա շվից պլուս խուտի թորմետի։ Մինդա գիտխատրոմ զգավսի միտգոմա շեգիցլիատ գամոյի խենոց խամոցան էպշից, ուրադղեպիտ դակուրդիտ Հիցուխեպս է դակույրվեպի, դուցև գամովիցանիտ, թու ռոմել օրգութչիա ալմասիսկեպի, ռոմել օրգութչիա լալիսկեպի դա, շեսաբամիսատ ռոմել օրգութչիա զուրմուղթիսկեպի դա, շեսաբամիսատ վիպովետ մատի ռավոդենո� լավաշ սխադասխամ խրիդան չավոլես խելի դա եկաչեպիան թավիսքի։ Սակ մեիսա արո, թու լիլ է մոտ էղս լավաշ դա գայիք ծեղա, մաշին սոպոս դարջեպա սամաս որմոց դա ատի գրամիտ մետի, խոլո թու սոպո մոտ էղս լավաշ դա գայիք Հելի չակի դեպուլյակ լավասի այ ամատ գիլաս, խոլո սոպոս այակ։ Պակտոբրիվատ լավաշի կաղոպիլիա սամ նացիլատ։ Մոտի ամ նացիլթա ծոնեբի աղոնիշնոտ։ Ամ նացիլիս ծոնայիղոս Ա գրամի, շուա նացիլիս ծոնայիղոս Բ Եղլա, թու ամոցանիս պիրոբաս շեղխեդավտ, պիրոբաշի ծերիա, ռոմ թու լիլ է մոտ էղս լավաշ դա գայիք ծեղա, սոպոս դարջեպա սամաս որմոս դատի գրամիտ մետի։ Եղլա, թու լիլ է մոտ էղս լավաշ դա գայիք ծեղա, մաս Ասև է մոցեմուլի արո, թու սոպո մոտ էղս լավաշ դա գայիք ծեղա, մաշի լիլես դարջեպ է եկսաս որմոս դա ատի գրամիտ մետի։ թու սոպո մոտ էղս լավաշ դա գայիք ծեղա, մաշ շեղթեպամ խոլոտ ծ գրամի, խոլո լիլես դարջեպա ա պլուս բ
A plus B უდრის C-ს პლუს 650. ჩვენი მიზანი შეგახსენებთ არის გავარკვიოთ თუ რა მოხდება, რამდენი გრამი ლავაში დავარდება ძირს თუ ორივე ერთდროულად მოტეხს ლავას. Ну ცხადია, ძირს დავარდნილი ლავაშის წონა იქნება B გრამი, ანუ ჩვენ B-ს პოვნა გვსურს. Საქმე ისა, რომ მიღებული ორი განტოლების შეკრებით გავალთ სასურველ შედეგამდე. Კერძოდ, თუ მიღებული ტოლობების მარცხენა მხარეებს და მარჯვენა მხარეებს ერთმანეთს დავამატებთ, მივიღებთ რომ სამართლიანია შემდეგი ტოლობა. Რა ტოლობა ნახეთ? Ესე იგი, C-ს პლუს A და პლუს 2B უდრის A-ს პლუს C და პლუს 350-ს პლუს 650, რაც არის 1000. Თუ ტოლობის ორივე მხარეს C-ს პლუს A-ს ჩამოვაკლებთ, გამოვა რომ 2B უდრის 1000-ს. საიდანაც მარტივად ხვდებით რომ B უდრის 500. Ანუ აი ამ შუა ნაწილის წონა ყოფილა 500 გრამი. შესაბამისად, თუ ორივე ერთდროულად მოტეხს ლავაში და გაიქცევა, ძირს დავარდნილი ნაჭრის წონა ყოფილა 500 გრამი. ამით ეს ამოცანაც დასრულდა. ახლა გადავიდეთ ჩვენს შემდეგ დავალებას. Თქვენ ხედავთ, რომ სამკუთხედის გვერდების გასწვრივ არის 4-4 რგოლი. Თითოეულ რგოლში ჩაწერილია რიცხვი 1-დან 9-ის ჩათვლით. მათგან რამდენიმე რიცხვს თქვენ უკვე ხედავთ, ესენია 1-იანი, 2-იანი, 3-იანი, 4-იანი და 5-იანი. Აი დანარჩენ 4 ასო გერის ადგილას, ანუ A, B, C და D-ს ადგილას, დანარჩენი 4 ციფრია განთავსებული. ჩვენი მიზანია გავარკვიოთ თუ რა რიცხვია ჩაწერილი B-ს ადგილას. Თუ ცნობილია, რომ თითოეული გვერდის გასწვრივ განთავსებულ რგოლებში ჩაწერილი რიცხვების ჯამი არის ტოლი. ახლა ჯერ პირველ რიგში დავაკვირდეთ თუ რა რიცხვები არ წერია ამ ნახაზზე. ეს რიცხვებია 6, 7, 8 და 9. ანუ A, B, C და D-ს როლში აი ეს რიცხვები მოგვევლინება. Ახლა დავაკვირდეთ აი ამ 4 რგოლში არსებულ რიცხვთა ჯამს და აი ამ 4 რგოლში არსებულ რიცხვთა ჯამს. Პირობის თანახმად ეს ჯამები ერთმანეთს უნდა უდრიდეს. Როგორც ხედავთ, რიცხვი 4-იანი აი ამ 4-ეულსაც ეკუთვნის და ამ 4-ეულსაც. შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ამ 3 რიცხვის ჯამი უნდა უდრიდეს აი ამ 3 რიცხვის ჯამს. Ახლა ეს ჩავწეროთ. 5-ს დავუმატოთ D და დავუმატოთ 2. ეს არის რამდენი? იგივე რაც D-ს პლუს 7. ხოლო აი ამ სამეულის ჯამი რა იქნება? A-ს პლუს C და პლუს 3. როგორც უკვე შევთანხმდით, D-ს პლუს 7 ყოფილა A-ს პლუს C-ს პლუს 3-ის ტოლი. გავაბათილოთ ტოლობის ორივე მხარეში რიცხვი 3-ია და გადავალთ ახალ ტოლობაზე. D პლუს 4 უდრის A პლუს C-ს. Ახლა წამიერად დავაკვირდეთ თუ რა რიცხვები გვაქვს გამოუყენებელი. დავფიქრდით, A და C სულ ცოტა 6-იანი და 7-იანიც რომ ავიღოთ, მათი ჯამი ხო უკვე 13 იქნება. მაშინ როცა D 9-ს უნდა უდრიდეს, რომ D პლუს 4-იც 13 გამოვიდეს. Თუ დავაკვირდებით, შევამჩნევთ, რომ ამ ტოლობის შესრულების მხოლოდ ერთი ვარიანტი არსებობს. ეს მოხდება მაშინ, თუ D იქნება 9-იანი, ხოლო A და C-ს როლში იქნება რიცხვი 6 და 7. Ну ჩვენ ვერ ვიტყვით ამ შემთხვევაში A არის 6-იანი თუ C, მაგრამ ფაქტია რომ A და C ესენი არიან 6-იანი და 7-იანი. ხოლო D როგორც ვთქვით არის 9-იანი. შესაბამისად B-ს მნიშვნელობისთვისაც მიგვიგნია, იმიტომ რომ გამოუყენებელი დარჩა მხოლოდ რიცხვი 8-იანი. Ანუ აი ამ ადგილას ჩაწერილი აღმოჩნდებოდა რიცხვი 8-იანი. დავამატებდი და გეტყვით რომ თუ მსჯელობას გავაგრძელებთ ისიც შეიძლება გავარკვიოთ A რისი ტოლია და C რისი ტოლი, მაგრამ ამოცანა დასრულებულია, ამას უკვე ჩვენ არავინ გვეკითხება. შესაბამისად გადავიდეთ ჩვენ შემდეგ დავალებაზე. შემდეგი დავალება არის ასეთი. თქვენ ხედავთ 5 მეზობლად განლაგებულ უჯრას, რომელთაგან თითოეულში ჩაწერილია რაღაც ნატურალური რიცხვი. Ამასთან ცნობილია, რომ
პირველ სამ უჯრაში ჩაწერილი რიცხვების ჯამია 100, შუა სამეულის ჯამია 200, ხოლო უკანასკნელი სამეულის ჯამია 300. ამოცანა გვეკითხება დავადგინოთ, რა რიცხვი წერია შუა უჯრაში. Არ არის რთული დავალება, თუ დავაკვირდებით, რადგან პირველ სამეულში არსებული რიცხვების ჯამი არის 100 და პირველი რიცხვი არის 10, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ორ უჯრაში ჩაწერილი რიცხვების ჯამი ყოფილა 90, აი ამათში ერთად. ეხლა რადგან ჩვენ გვითხრეს, რომ შუა სამ უჯრაში ჩაწერილი რიცხვების ჯამი არის 200 და მათგან ორში ჩაწერილი რიცხვების ჯამი 90-ია, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ უჯრაში ჩაწერილი რიცხვი ყოფილა 110. ახლა ისიც გავიხსენოთ, რომ ბოლო სამ უჯრაში ჩაწერილი რიცხვების ჯამი არის 300. და თქვენ უკვე ხედავთ ბოლო ორ უჯრაში ჩაწერილ რიცხვებს, ესენია 110 და 130. მათი ჯამია 240. შესაბამისად, შუა უჯრაში ჩაწერილი რიცხვი ყოფილა 60. ფიქრობ, არ იყო რთული დავალება, ესეც დასრულდა და გადავიდეთ დღევანდელი გაკვეთილის ბოლო დავალებაზე. ამოცანა არის ასეთი. ძაღლი მისდევს კატას, რომელიც მისგან დაშორებულია 100 ნახტომით. როცა ძაღლი აკეთებს 15 ნახტომს, კატა აკეთებს 12 ნახტომს. მათი ნახტომთა სიგრძეები ტოლია. ამოცანა გვეკითხება გავარკვიოთ, თუ რამდენი ნახტომი უნდა გააკეთოს ძაღლმა იმისთვის, რომ მან შეძლოს და დაეწიოს კატას. მცირე სქემა რომ შევადგინოთ, ძაღლი მისდევს კატას და მათ შორის დაშორება არის 100 ნახტომი. რა თქმა უნდა, როგორც ბევრი სხვა ამოცანის, ამ ამოცანის ამოხსნის სხვადასხვა ხერხი არსებობს, მე ერთ-ერთ მათგანზე გავამახვილებდი თქვენს ყურადღებას. თუ პირობას დავაკვირდებით და პირობა გვეუბნება, რომ მაშინ როცა ძაღლი აკეთებს 15 ნახტომს, კატა აკეთებს 12 ნახტომს, ეს ასეც შეიძლება გავიგოთ, რომ როდესაც ძაღლი გააკეთებს 5 ნახტომს, ანუ 15-ზე 3-ჯერ ნაკლებს, ამ დროს კატა გააკეთებს 12-ზე 3-ჯერ ნაკლებს, ანუ 4 ნახტომს. ეს ჩვენთვის რას ნიშნავს? ეს ჩვენთვის ნიშნავს იმას, რომ ძაღლი ყოველი 5 ნახტომის გაკეთების შემდეგ კატას უახლოვდება 1 ნახტომით. აბა დაუკვირდით? ეს დასკვნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან როგორც ვთქვით, ძაღლი ყოველი 5 ნახტომის გაკეთების შემდეგ უახლოვდება კატას 1 ნახტომით, მას კი კატასგან აშორებს 100 ნახტომი, შესაბამისად მას დაჭირდება 5 ნახტომზე 100-ჯერ მეტი ნახტომის გაკეთება, ანუ 500 ნახტომის გაკეთება. ესე იგი, რომ შევაჯამოთ რა მივიღეთ, ძაღლს ჭირდება 500 ნახტომის გაკეთება იმისთვის, რომ გამოუვიდეს 100 ნახტომით მეტი გაკეთებული ვიდრე კატას, ანუ შეძლოს და დაეწიოს მას. ამით ეს ამოცანა დასრულდა, დასრულდა ჩვენი დღევანდელი გაკვეთილიც. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი ოლიმპიადის ნახევარფინალია. ყველას გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.